მომლებით თვლიან რომ დღეს საქართველოსი ფულის დაბანდები დროა. საინვესტიციო პორტფელი, კაპიტალის მოძრაობის დინამიკა და ქართული ბაზრის პერსპექტივები. როგორ აისახება ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკა ჩვენს რეალურ ცხოვრებაზე. გადაცემა ინვესტორის საქმიანი ადამიანებისთვის, საინტერესო სტუმრებით და სიახლეებით. ყოველ პარასკევს, ზუსტად 22 საათსა და 30 წუთზე. ჩვენ ხვდებით ერთმანეთს. Стратегия 2023 წლამდე რა გეგმები აქვს საქართველოს ელექტროსისტემას მომდევნო 9 წლის განმავლობაში? რაზე დგას ქვეყნის ენერგოსექტორი? ელექტროგადამცემი ხაზები, სისტემა, რომელიც ენერგეტიკაში საინვესტიციო პოტენციალს ზრდის, რა თანხაიდება საქართველოს ელექტროსისტემის განვითარებისთვის სოფლიო მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად? 300 მილიონი ევრო და ქვეყნის საბიუჯეტო დანახარჯები, რას ხმარდება მილიონები? საინვესტიციო პროექტები, რომლებიც საქართველოს ენერგოდამოუკიდებელს გახდის და აზიასა და ევროპის ენერგოსისტემებს დააკავშირებს? გააჩნია თუ არა საქართველოს ენერგოჰაბის შექმნის პოტენციალი. საქართველოს მზადება იმისათვის, რომ ნელა და სტაბილურად მიიწოდოს რეგიონში ენერგეტიკული ჰაბის ფორმირებისკენ, რომელიც შეძლებს ელექტრონიკის ტრანზიტს ყველა მიმართულებით. ელექტროსისტემის სოციალური პოლიტიკა, კვალიფიკაციის ასამაღლებლად და ადამიანების დასასაქმებლად კომპანიის მიერ გადადგმული ნაბიჯები, ვიზეთ გაზ დღეს ქვეყნის ენერგოუსაფრთხოება, დისპეჩერიზაცია და თანამედროვე ფარი, კერძო სტრუქტურებიდან ამოღებული ვალები და ექსკლუზიური ინფორმაცია, რომელიც ინვესტორ საქართველოს ელექტროსისტემის მმართველთა საბჭომ მისცა. ქვეყანაში 2017 წლამდე ელექტროენერგიით ვაჭრობის თანამედროვე ტიპის ელექტრონული ბირჟა უნდა ამოქმედდეს. როგორი წესით მოხდება გარიგება მყიდველსა და გამყიდველს შორის? ვინ დააწესებს ტარიფს ელექტროენერგიაზე? ვაჭრობის ორგანიზებულად ჩატარება გულისხმობს დასავლური ტიპის ბირჟების ფორმირებას. როგორ გადაეცემა ელექტროენერგია საქართველოდან ჩვენს მეზობელ ქვეყნებს? რა რაოდენობა ელექტროენერგიას მოიხმართ თავად ჩვენი ქვეყანა? როგორია ექსპორტ-იმპორტის მაჩვენებელი და ბალანსი მათ შორის? და ყველაზე მთავარი, როგორ გამოიყურება საქართველოს ენერგეტიკული რუკა, რომლის გაფართოებისთვისაც საერთაშორისო დონორი ორგანიზაციები კოლოსალურ თანხას ხარჯავენ? რა ინტერესი აქვთ ინვესტორებს საქართველოში? ჩვენი ქვეყანა არის ჰიდროელექტროსადგურების ქვეყანა და ეს განსაზღვრავს კიდევ ხასიათს ჩვენი ქვეყნის მოხმარება გენერაციის მიწოდების. დამატებით 230 მეგავატი საქართველოს ენერგობაზარზე. გარდაბანში თანამედროვე სტანდარტების კომბინირებული ციკლის თბო ელექტროსადგური შენდება. კონტრაქტის მიხედვით 1 კილოვატი ელექტროენერგიის ფასი 5 ცენტი იქნება. მოახდენს თუ არა გავლენას კონტრაქტით გათვალისწინებული ტარიფი ქვეყანაში არსებულ ელექტროენერგიის საერთო შეწონილ ფასზე. როგორი ინვესტიციაა ახალი თბო ელექტროსადგური? ეს ინვესტიცია უწყობს ხელს ეკონომიკურ ენერგეტიკულ დამოუკიდებლობას. ანუ ეს არის ასევე პოლიტიკური ნატურის კონტექსტში. საქართველოს ენერგეტიკული რუკა და ქვეყნის ელექტროსისტემა, რომელიც თანამშრომლებზე, მომხმარებლებზე, ქვეყნის ენერგოუსაფრთხოებაზე, ეკონომიკის განვითარების ტემპებზე და ინვესტიციების შემოდინებაზე აგებს პასუხს. პარასკევს 22 საათსა და 30 წუთზე ნახეთ ინვესტორში, რა კეთდება საქართველოს ელექტროსისტემაში. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა ინვესტორს ლელა ციკლაურთან ერთად. გადაცემა საქმიანი ადამიანებისთვის და მათთვის, ვინც ორიენტირებულია წარმატებაზე. დღეს ქვეყანაში ყველაზე მიმზიდველ სფეროთ ინვესტორებისთვის ენერგეტიკული სექტორი რჩება და უდავოა იმ ბიზნესმენთა სტრატეგიაც, რომლებიც თვლიან, რომ საქართველოში ელექტროენერგიის მოპოვება და გაყიდვა სარფიანი საქმეა. ინვესტიციები ამ სფეროში მომგებიანია ქვეყნის ეკონომიკისთვისაც, მაგრამ როდესაც ვამბობთ, რომ კაპიტალ დაბანდებისთვის პრიორიტეტული ენერგოსექტორია, საზოგადოების 10%-მა თუ იცის, რაზე დგას საერთოდ საქართველოს ენერგოსექტორი? სტრატეგია 2023 წლამდე, რა გეგმები აქვს საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემას? რა ინვესტიციები იდება ქვეყნის ენერგოსისტემის განვითარებისთვის? რაში იხარჯება ასობით მილიონი ევრო? როგორ გადაეცემა ელექტროენერგია საქართველოდან ჩვენს მეზობელ ქვეყნებს? ექსპორტი, იმპორტი და ტრანზიტი, რა სარგებელი რჩება ქვეყანას? როგორ გამოიყურება საქართველოს ენერგეტიკული რუკა და უძლებს თუ არა საქართველოს ელექტროსისტემა ყოველწლიურად 10 მილიარდი კილოვატ-საათის მოთხოვნას? ინვესტორმა სპეციალური რეპორტაჟი მოამზადა. ნახეთ სალომე ძაძამიას რეპორტაჟი საქართველოს ელექტროსისტემა უცნობი დეტალებით. ეს არის ადგილი, საიდანაც საქართველოს ენერგოსისტემა იმართება. სისტემის მართვა უახლესი ციფრული ტექნოლოგიებით მიმდინარეობს და საკმარისია კლავიატურაზე ხელის ერთი არასწორი შეხება და შესაძლოა ქვეყანა ელექტროენერგიის გარეშე დარჩეს. ერთმულ სადისპეჩერო ცენტრში მუშაობა 24 საათის განმავლობაში უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს და სწორედ აქედან იმართება ყველა გადამცემი ობიექტი, 500, 220 და 100 კილოვოლტიანი გადამცემი ხაზები.
როგორ გადაეცემა ელექტროენერგია საქართველოდან ჩვენს მეზობლებს? რა რაოდენობის ელექტროენერგიას მოიხმარს თავად ქვეყანა? როგორია ექსპორტ-იმპორტის მაჩვენებელი მთლიანი მოხმარება და როგორ გამოიყურება საქართველოს ენერგეტიკული რუკა? საქართველოს საერთო წლიური მოხმარების მოცულობა 10 მილიარდი კილოვატ-საათი. წლიური მოხმარების მაჩვენებელი ექსპორტსაც მოიცავს. წელს დაგეგმილია მსხვილი 230 მილიონი კილოვატ-საათის ექსპორტი და დამატებით პროგნოზი კეთდება 150 მილიონ კილოვატ-საათზეც. ორიენტირი პირველ რიგში თურქეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი და რუსეთია. ელექტროენერგიის ტრანზიტი იგეგმება აზერბაიჯანის მხრიდან თურქეთის მიმართულებით. საუბარია 250 მეგავატის სიმძლავრეზე, ასევე რუსეთიდან სომხეთის მიმართულებით. საერთო ჯამში 350 მეგავატის სიმძლავრე. რაც შეეხება იმპორტს, რუსეთიდან დღეღამაში 3 მილიონი კილოვატ-საათი. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა უკვე 12 წელია გადამცემი ქსელის მდგრადობაზე და ეფექტიანობაზეა პასუხისმგებელი. ენერგოსისტემაში სხვადასხვა ძაბვის 64 გენერაციის ობიექტია. თუმცა ენერგოსისტემის მართვისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ის 22 ჰიდრო და თბოელექტროსადგურია, რომელთა გამართულ მუშაობაზეც ქვეყნის ენერგოსისტემის სიცოცხლის უნარიანობაა დამოკიდებული. თვია სისტემის გამტარუნერობა არის მაღალი. ვიდრედან ჩვენ გვაქვს მაღალი ზაბის ხაზები და გარდა ამისა დაემატა კიდე ახალი 500 კილოვოლტიანი ხაზები, რომელიც ახალციხის პროექტ, შავი ზღვის პროექტიდან გამომდინარე ახალციხეს დაუკავშირდა ახალ 500 კილოვოლტიან ხაზს. რამაც კიდე უფრო გაზარდა რამდენიმე ჯერზე უკვე სისტემის მდგრადობა და ეს სისტემა ფაქტიურად როგორც ასეთი მზად არის ყველა იმ გამოწვევების დასაკმაყოფილებლად, იმ გამოწვევების საპასუხოდ, რასაც ქვეყნის როგორც ტრანზიტული ქვეყნის ფუნქციას დატვირთვა ეძლევა მომავალში. რუსეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი და თურქეთი მაღალი ძაბვის დამაკავშირებელი ხაზები, საიდანაც 4 მეზობელ ქვეყანას საქართველოში არსებული ელექტროგადამცემი ხაზებით ელექტროენერგია მიეწოდება. როგორია საქართველოს ელექტროსისტემის ინფრასტრუქტურა და რა რაოდენობის ელექტროენერგიის მიმოსვლა შესაძლებელი? თურქეთთან ჩვენ გაშენდა ახალი მაღალი ძაბვის ხაზი თავის მუდმივი დენის ჩანართით, რაც უფრო ზრდის მუშაობის ხარისხს და საიმედოობას თურქეთის ენერგოსისტემასთან. მე ასე ვიტყვი, რომ ჩვენ რუსეთთან გვაქვს 500 კილოვოლტიანი ხაზი და აზერბაიჯანთან გვაქვს 500 და 720 კილოვოლტიანი ხაზი. თურქეთთან გვაქვს 400 და 220 კილოვოლტიანი ხაზი, სომხეთთან ჯერჯერობით 220 კილოვოლტიანი ხაზი. ჩვენ რუსეთთან შეგვიძლია ელექტროენერგიის მიმოცვლა დაახლოებით 700 მეგავატის პარკლებში. აზერბაიჯანთან უფრო მეტი საშუალება არის ხაზის გამტარუნერობის მიხედვით. აქაც შეგვიძლია ანალოგიური 900 მეგავატამდე გავატაროთ, მაგრამ ეს უკვე თვითონ სისტემის, აზერბაიჯანის სისტემის რესურსებზეა დამოკიდებული, შეგვიძლია გავატაროთ. რაც შეეხება სომხეთს, ამჟამად ეს ხაზი არის სუსტი და სავარაუდოდ 150 მეგავატის მოცულობის გატარება შეგვიძლია მათთან. საინვესტიციო პროექტები, რომელსაც საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა ახორციელებს, ფართომასშტაბიანია და შესაბამისად ინვესტიციების მოცულობაც დიდია. ინვესტიციები ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების და ხშირ შემთხვევაში ახალი გადამცემი ხაზების მშენებლობაში იდება. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემაში ამბობენ, რომ ჰიდროენერგეტიკაში ინვესტიციების მოზიდვის კუთხით ყველაზე მთავარი კარგად გამართული ინფრასტრუქტურაა. ელექტროგადამცემი ხაზების კუთხით მიმდინარეობს სამი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. პირველი პროექტი ითვალისწინებს წყალტუბოს და მენჯის ერთმანეთთან დაკავშირებას, ანუ ფაქტობრივად ერთმანეთს დაუკავშირდება ორი რეგიონი, იმერეთი და გურია. ეს პროექტი ფაქტობრივად უკვე დასრულების ფაზაშია. მეორე პროექტის მიზანი გახლავთ ჯვარის და ხორგის ერთმანეთთან დაკავშირება, ხოლო მესამე პროექტი ითვალისწინებს ახალი ელექტროგადამცემი ხაზის მშენებლობას ახალციხესა და ბათუმს შორის. სულ ამ პროექტების ბიუჯეტი გახლავს დაახლოებით 100 მილიონი დოლარი. ეს არის ყველა საერთაშორისო პროექტი, დასრულდება მომდევნო 3 წლის განმავლობაში და ჩვენ გვექნება გაცილებით უფრო საიმედო და კარგად რეზერვირებული ელექტროგადამცემი ქსელი, რაც ბუნებრივია თავიდან აგვაცილებს ასე სიამოვნო ინციდენტებს ჩაქრობების სახით.
ქვეყანაში არსებული უსაფრთხო ელექტროსისტემა ინვესტორებისთვის სერიოზული სიგნალია. ბაზრის კვლევის დროს ბიზნესმენები, რომლებიც საკუთარ კაპიტალს რომელიმე ქვეყნის ენერგოსისტემაში აბანდებენ, პირველ რიგში გამართულ ენერგოსისტემას აკვირდებიან. დღეს საქართველოს ელექტროსისტემაში აცხადებენ, რომ მათ უნიკალური სადისპეტჩერო ცენტრი აქვს. ცენტრი აღჭურვილია უახლესი ტექნოლოგიებით, რითაც შესაძლებელია სისტემის შესახებ ინფორმაციის ონლაინ რეჟიმში მიღება, სისტემის დისტანციური და ავარიული სიტუაციების მართვა. ყველაზე მოთხოვნადი რესურსი მთელს მსოფლიოში და საქართველო, რომელიც ამ რესურსით მდიდარი ქვეყანაა. მოთხოვნა ინვესტორების მხრიდან და საინვესტიციო პროექტები, რომლებიც ამ ეტაპზე ხორციელდება, გეგმები და პერსპექტივები საქართველო-თურქეთის დამაკავშირებელი ელექტროგადამცემი ხაზი, რომელიც აზიას ევროპის ქვეყნებთან დააკავშირებს. ექსკლუზიური ინფორმაცია, რომელიც ინვესტორს საქართველოს ელექტროსისტემის მმართველთა საბჭომ მისცა. ქვეყანაში 2017 წლამდე ელექტროენერგიის ვაჭრობის თანამედროვე ელექტრონული ბირჟა უნდა ამოქმედდეს. მუშაობა უკვე დაწყებულია. როგორიც წესით მოხდება გარიგება მყიდველსა და გამყიდველს შორის, ვინ დააწესებს ინვესტორებისთვის ტარიფს ელექტროენერგიაზე? ინვესტორმა კითხვები საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის მმართველთა საბჭოს წევრს ზურაბ ეზუგბაიას დაუსვა. საქართველოს ენერგეტიკული რუკა და ქვეყნის ელექტროსისტემა, რომელიც თანამშრომლებზე, მომხმარებლებზე, ქვეყნის ენერგოუსაფრთხოებაზე, ეკონომიკის განვითარების ტემპებზე და ინვესტიციების შემოდინებაზე აგებს პასუხს. ნახეთ ჩვენი ინტერვიუ. გამარჯობათ ბატონ ზურა, მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და გადაცემა ინვესტორში იღებთ მონაწილეობა. ძალიან საინტერესო კომპანია თავისი სტრუქტურით, სისტემით და საზოგადოების ალბათ 10%-მა თუ იცის, რას აკეთებს თქვენი ორგანიზაცია. იმ დროს, როდესაც ქვეყანაში არის ყველაზე პრიორიტეტული და მიმზიდველი ინვესტორებისთვის სწორედ რომ ენერგო სფერო, ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, კაპიტალი, უცხოური და ადგილობრივი ციდება სწორედ ამ სფეროში, იმიტომ რომ არის მომგებიანი, მაგრამ ტექნიკურად როგორ ხორციელდება იგივე გადამცემი ხაზების სისტემის მოგვარება, მდგრადობის შენარჩუნება და ასე შემდეგ, რაზეც კონკრეტულად თქვენი ორგანიზაცია აგებს პასუხს? ჩვენ გვახსოვს ისტორია ყოველას კარგად, ფანრებით რომ ნათდებოდა, ასე ვთქვათ, საქართველო, აგერ რამდენიმე დღის წინ ანზე ჩაქრა, რამდენიმე წუთით და მთელი საზოგადოება ფეხზე დადგა. მე მაინტერესებს, რა სიმძლავრეებს ეხლა უკვე ელექტროსისტემა რამ მდგომარეობაშია? მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი ინტერესისთვის. ძალიან აქტუალურია ზუსტად ახლა ამ თემაზე საუბარი, ვინაიდან პირველად ჩვენს ისტორიაში ახალციხე ბორჩხაზის ახალ აშენებულ თურქეთთან დამაკავშირებელ ელექტროგადამცემ ხაზზე მიმდინარეობს ტენდერი იმ ინვესტორების გამოსალმებლად, რომლებიც დაიკავებენ ხაზის გამტარუნარიანობას და პირველად ამ ხაზით მოახდენენ ელექტროენერგიის ექსპორტს საქართველოდან, ან საქართველოს გავლით თურქეთის მიმართულებით. ამ ტენდერის სხვა შორის დაინტერესებულია და ზოგადად ენერგიის მდგომარეობით არა მარტო ჩვენი ახლო მეზობლები თურქეთთან, არამედ დასავლეთ ევროპაც და ამიტომ კონტექსში ზუსტად ჩდება ის თემატიკა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. ზოგადად ვიტყვი, რომ ელექტროენერგეტიკა გახლავთ და ელექტროენერგეტიკის მდგომარეობა ერთ-ერთი მყარი და სტაბილური ინდიკატორი ქვეყნის მდგომარეობის, ქვეყნის ეკონომიკური განვითარების და იმ საინვესტიციო გარემოს ფორმირების, რომელიც საჭიროა გადაწყვეტების მისაღებად, თანხების ამანდებისა და რაღაც სამრეწველო ობიექტების აგებისათვის. ჩვენ ქვეყანაში საბედნიეროდ ტრენდი პოზიტიურია. რასაკვირველია, ეს დაკავშირებულია გამოწვევებთან. დაახლოებით 3-4%-ით უკანასკნელი წლების განმავლობაში სტაბილურად იზრდება ელექტროენერგიის მოხმარება საქართველოში. ეს ნიშნავს იმას, რომ ახალი ობიექტები შენდება, ახალი საწარმოები იხსნება და ახალი გამოწვევები გვაქვს იმ თვალსაზრისით, რომ ელექტროენერგიის გენერაცია უნდა გაიზარდოს ანალოგიური ტემპებით და ჩვენ კომპანიასაც უშუალოდ ეხება გენერატორებსა და მომხმარებლებს შორის დამაკავშირებელი ხაზები და ქსელის გაძლიერება გახდა ჩვენი აქტუალური ამოცანა. გასაგებია, მოდით უსაფრთხოებაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ ასევე მიდა წარსულში გადავიდი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ სულ რაღაც რამოდენიმე წლის წინ მეც კარგად მახსოვს, მე თვითონ ვიყავი გადაღებაზე სვანეთში, როდესაც 500 კილოვოლტიანი გადამცემი ხაზი ისე ფეთქდებოდა, რომ როგორც არაფერი, ანუ რაღაცა პოლიტიკური ინტერესების და ასე შემდეგ. რამდენად უსაფრთხოა დღეს საქართველოს ელექტრო გადამცემი სისტემები? რას აკეთებს თქვენი კომპანია იმისთვის, რომ სტაბილური
ეკონომიკური სტაბილურად მდგრადი სისტემა ქონდეს ქვეყანას, რადგან ეს სფერო ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის და იგივე ინვესტიციების დაბანდებისთვის. Როგორც რასაკვირველია, 90-იანი წლები იყო დამანგრეველი საქართველოს ეკონომიკის სხვადასხვა დარგისთვის და ალბათ პირველ რიგში ენერგეტიკისთვისაც. 2000-იანი წლებში შემოვიდეთ ისევ, რომ როდესაც ჩვენი კომპანია სახელმწიფო ელექტროსისტემა დაფუძნდა, რომ განადგურებული იყო ენერგეტიკული მეურნეობა, იყო თქვენც მოიხსენებათ ამ მდგომარეობა ეკონომიკის მეთარების მიწოდების სტაბილურობის თვალსაზრისით და ფაქტობრივად ნულოვანი მდგომარეობიდან მოგვიწია ყველაფრის აღდგენა და სტაბილიზაცია. დღესდღეობით ჩვენი კომპანია მუშაობს ორი ძირითადი მიმართულებით, ეს არის მთელი ეკოსისტემის მართვა მაღალი ზარბის დონეზე, დისპეჩერიზაცია და მეორე მაღალი ზარბის ქსელის ექსპლუატაცია, ოპერირება საქართველოს მასშტაბით. ფაქტიურად ჩვენ გვაქვს საქმე ელექტროენერგეტიკის სფეროში კალკულირებულად ქვეყნის ხერხემალთან, რომელიც უზრუნველყოფს ყველა ჰიდროსადგურის, ფოსადგურების უსაფრთხო ექსპლუატაციას, მათი გამომუშავების მიწოდებას მოხმარებლებამდე და სადისტრიბუციო კომპანიებისთვის, მსხვილი საწარმოებისთვის მაღალი ხარისხის პროდუქტის მიწოდება, იმ ახასიათებლების მქონე პროდუქტის მიწოდებას, როგორც უნდა იყოს დასავლეთის სტანდარტების შესატყვისი ელექტროენერგია. უსაფრთხოება როგორ არის დაცული, ბატონ ზურა? აი, რა კეთდება იმისთვის, როგორი არის სახელმწიფო მხარდაჭერა, თუნდაც ამ თვალსაზრისით, როგორი არის თქვენი კონკრეტულად თქვენი კომპანიის მართვის სისტემა ამ თვალსაზრისით, რამდენად სტაბილური და უსაფრთხოა ჩვენი სისტემა? მთელი განათლების სისტემა იმყოფება მუდმივი მონიტორინგის ქვეშ. რამდენიმე წყაროს მხრიდან, ეს არის პირველ რიგში სადისპეჩერო ფარი, ეროვნული სადისპეჩერო ცენტრი, ჩვენი საექსპლუატაციო ნაწილი, დეპარტამენტი, რომელიც უყურებს ყველა ხაზის მდგომარეობას, ყველა ქვესადგურის მდგომარეობას და ჩვენი სერვის ცენტრები, რომლებიც საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში არის გათავსებული. მოქმედებს სხვადასხვა დანაყოფები, რომლის პასუხისმგებლები არიან ტექნიკურ გამართულებაზე, დარღვევის პრევენციაზე, ავარიულ სიტუაციებზე სწრაფი რეაგირების თვალსაზრისით. არის შექმნილი რეზერვები და სამობილიზაციო ჯგუფები. გამოიყენება თანამედროვე უახლესი ტექნოლოგიები იმისათვის, რომ წინასწარ იქნეს გათვლილი ალბათობა და ალბათობის რისკი, რომ სადმე რაღაც ავარია მაღალი ზარბის მხარეს გამოვლინდეს და უსაფრთხოდ ხდება ამაზე რეაგირება. თანამედროვე ტექნოლოგიები გვაძლევს საშუალებას, რომ გადამცემ ქსელში რაღაცა ის რამოდენიმე წუთის განმავლობაში გაითვალოს დაახლოებით რა ზონაში შეიძლება მოხდარიყო ხაზის გაწყვეტა ან ანძის წაქცევა და მოახდინოთ ამ ავარიის ზონის ლოკალიზაცია. სადისპეჩერო მხრიდან რეაგირება შესაძლებელია ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებით, რაც უზრუნველყოფს რამოდენიმე წუთის ან 1-2 საათის განმავლობაში სისტემა ავარიული სიტუაციის აღმოფხვრასაც. ფაქტობრივად საქართველოს უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში მეგულისხმობ რამოდენიმე წელიწად აი ეს სისტემა ავარიულ სიტუაციასთან, რომელსაც ადგილი ჰქონდა ადრე ხშირად საქართველოში, ჩვენ მეზობელ ქვეყნებს გააჩნიათ. ამისგან არ არის დაცული და დასავლეთის მაღალ განვითარებული ქვეყნები, ამას ეწოდება ბლეკაუტი, მთელი ქვეყნის ეკოსისტემის ჩახრობა და მეორე ნულოვანი მდგომარეობიდან გამართვა. საქართველოში ასეც უკვე ადგილი აღარ აქვს. გასაგებია, უცხოელი ინვესტორებიც ძალიან დაკვირვებულები არიან და ძალიან კარგად სწავლობენ დღეს ბაზარს ზოგადად და რომ არ იყოს მართლაც მსოფლიო სტანდარტები, ალბათ ამხელა ინტერესიც არ იქნებოდა ინვესტიციების დაბანდების კუთხით ამ სფეროში. მოდით ისევ ინვესტიციებს დაუბრუნდეთ ჩვენი გადაცემის კონცეფციიდან და ფორმატიდან გამომდინარე ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რომელზეც ახლა მუშაობთ, თქვენ თავშიც ახსენეთ, მშენებლობა დაიწყო საქართველო-თურქეთის გადაცემის ხაზის 300 მილიონიანი ინვესტიცია, ეს არის ძალიან დიდი თანხა. როგორ რა თანხით გიჭერთ მხარს სახელმწიფო, ანუ ბიუჯეტიდან რა თანხებია გამოყოფილი ამ თვალსაზრისით, როგორც ჩემთვის ცნობილია, ინფრასტრუქტურის მოწესრიგებისთვის გარკვეული თანხები გადმოგეცათ კომპანიას. როგორი სიტუაციაა? მოდით საქართველო-თურქეთის გადამცემ ხაზზე ვილაპარაკოთ, ექსპორტ-იმპორტის თვალსაზრისით კიდევ რამოდენიმე საკითხი შევეხოთ და პროექტები, რომელზეც ხელი უკვე მოეწერა და საინვესტიციო პროექტები, რომელიც მზადდება გზაში, ასე ვთქვათ. მოდით ამ შეკითხვისთვის მინდა გითხრათ, რომ გარკვეული ეტაპი განვლილი გვაქვს. დღესდღეობით თურქეთთან დამაკავშირებელი 400 კილოვოლტიანი ხაზი აშენებულია. აშენებულია ნულოვანი მდგომარეობიდან ახალციხის ქვესადგური.
ესარი 500-400 220 კილოვატიანი ქვესადგური და ამ ქვესადგურთან დანარჩენი ეკოსისტემის დასაკავშირებლად არის ორი ხაზი 500 კილოვატიანი ხაზი გაჭიმული გარდაბნის მხრიდან და ზესტაფონის მხრიდან. ფაქტობრივად აი ერთი პროექტის ფარგლებში მოხდა ძალიან შემჭდრობელ ვადებში სამი დიდი ხაზის მშენებლობა საქართველოს მხარეს და ერთი ქვესადგურის მშენებლობა. საერთოდ საქართველოში უკანასკნელი რამდენიმე წლის განმავლობაში განხორციელდა ორი უნიკალური პროექტი ჩემი შეფასებით. ეს გახლავთ სახალხის ქვესადგური, რომელსაც არ ყავს ანალოგი არ მარტო საქართველოში, ანუ მთელ რეგიონში მეგულისხმობ სამხრეთ კავკასიას, თურქეთს, ახლო აღმოსავლეთს. ამ ქვესადგურში დამონტაჟებულია ძალიან ძვირად ღირებული მუდმივი ტენის ჩანართი, რომელიც ჩვეულებრივი ენაზე რო ვთარგმნოთ, წარმოადგენს ერთ უზარმაზარ ენერგეტიკულ ფილტრს ორი ქვეყნის ენერგოსისტემებს შორის, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყნის ენერგოსისტემებში ავარიების ან ელექტრონის ხარისხის დარღვევის შემთხვევაში ამ დარღვევის და აღშფოთების არ გადასვლას მეორე ენერგოსისტემაში. ეს წარმოქმნის გარანტიას იმისა, რომ ექსპორტ-იმპორტის ურთიერთობებში შეფერხება რომელიმე ენერგოსისტემის შიში, რომ გავარესდება მისი ტექნიკური მდგომარეობა, ეს აღმოიფხვრება. მეორე უნიკალური პროექტი გახლავთ ბეშუმის მაღალმთიანი ქვესადგურის და მასთან დამაკავშირებელი ხაზების მშენებლობა. ბეშუმი გახლავთ საკურორტო ზონა გურიის რეგიონში, მაღალმთიან რეგიონში, რომელიც უკავშირდება აჭარას. ეს არის დაახლოებით 3000 მეტრის სიმაღლეზე, ძალიან შემჭდომარე ვადეში, ფაქტობრივად 2-3 წლის განმავლობაში აღმართული მთლიანად დახურული ქვესადგური თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი, რომელიც მართლაც შეიძლება დისტანციურად და ასეთი პროექტიც არის ერთ-ერთი უნიკალური რეგიონისთვის. დაუბრუნდები ისევ ახალციხე ბორჩხას ხაზის თემატიკას, მხოლოდ ამ ხაზის გაშენებით საქართველომ უზრუნველყო თავის საექსპორტო პოტენციალის დამტავრნა რეგიონების გაზრდა დაახლოებით 700 მეგავატი, ესე 700,000 კილოვატ-საათი და ეს უზრუნველყოფს ესე პირველი ნაბიჯი იმისაც, რომ ექსპორტ-იმპორტის ურთიერთობებში ინვესტორებმა დაინახონ ის საშუალება, რომის მეშვეობითაც შეუძლიათ არ შეიკეტონ ადგილობრივ ბაზარზე, არამედ გაიტანონ თავისი პროდუქცია თურქეთის საინტერესო ბაზარზე. თურქეთიდან, თურქეთი უერთდება დღესდღეობით ევროპის ენერგეტიკულ გაერთიანებას, შეძლონ ელექტრონიკის გატანა ევროპულ ბაზრებს და იქ ვაჭრობა. გარდა ამისა, ჩვენ შევძელით და საკუთარი სახსრებით შექმნით, გავაგრძელით ეს დერეფანი და დავაკავშირეთ იგი აზერბაიჯანთან. დღესდღეობით დამთავრებულია 500 კილოვოლტიანი ხაზის მშენებლობა გარდაბნიდან აზერბაიჯანის მიმართულებით. ამით ჩვენ გავაძლიერეთ აზერბაიჯანთან კავშირი, უკვე ორი ხაზი გავაჩინეთ, 330 კილოვოლტიანი და 500 კილოვოლტიანი და მთელი ეს ჯაჭვი აზერბაიჯანი, საქართველო, ახალციხე და თურქეთი წარმოადგენს ჰორიზონტალურ ელექტროენერგეტიკულ დერეფანს, რომლის მნიშვნელობაც უტოლდება ცნობილ გაზ და ნავთობს ადენებს აზერბაიჯანის, საქართველოს და თურქეთის მონაწილეობით. ეს გახლავთ ეს მთავარი მიღწევები, რაც მოხდა გლობალურ პროექტებთან მიმართებაში. დეხტორით, ამასთან დაკავშირებით მინდა დამეკითხა, ეს არ არის კერძო ინვესტიციები საერთაშორისო დონორი ორგანიზაციებიდან, ასე ვთქვათ, მოგაქვთ ფული სახელმწიფო ბიუჯეტიდანაც, გაქვთ გარკვეული წილად ხარდაჭერა, მოდით ვისაუბროთ ამაზეც. რატომ თვლიან საერთაშორისო დონორი ორგანიზაციები, რომ საქართველოში კაპიტალის დაბანდება კონკრეტულად აი გადამცემი ელექტროხაზების მშენებლობაში არის ძალიან, ასე ვთქვათ, პერსპექტიული? თქვენ როგორ ფიქრობთ და ზოგადად დაფინანსების წყაროებზე უფრო კონკრეტულად რომ მოგვითხროთ? რასაკურველია, საწინდარი ყველაფრის გარდა იმისა, რომ არსებობს გეოგრაფიული პირობები, საქართველო არის ის იშვიათი ქვეყანა მსოფლიოში, სადაც ჰიდრორესურსების, მწვანე ენერგეტიკის რესურსების ათვისების მაჩვენებელი მხოლოდ 13-15%-ის 20%-ამდე ფარგლებშია და დანარჩენი აუთვისებელია ჯერჯერობით. გარდა ამისა, რასაკურველია, არის ყარის სტაბილური ხედვა სახელმწიფოს მხრიდან ენერგეტიკის მხარდაჭერის თვალსაზრისით. ყველა პროექტი, რომელიც საერთაშორისო დაფინანსებით განხორციელდა, ხდებოდა სახელმწიფოს ფინანსური გარანტიების ბაზაზე. ეს არ იყო უბრალოდ კომპანიის მიერ აღებული კრედიტები. ამის უკან იდგა სახელმწიფო თავისი საბიუჯეტო უზრუნველყოფით. გვაძლევს საშუალებას ის მზარდი ინტერესი ინვესტორების, საექსპორტო პოტენციალის გაფართოება, რომ საკუთარი ძალებით შევძლებთ ამ კრედიტების
დაფარვას. Რო არა ეს წინაპირობები, რა საკურველია ინტერესი, ჩვენს მიმართ, ჩვენი შეზღუდვები, რომ განვითარდეთ და შემდგომ გამოწვევას უპასუხოთ, იქნებოდა ძალიან შეზღუდული. Ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენც თანამშრომლობა საერთაშორისო დონორ ბანკებთან, ესეთია KfW გერმანული ბანკი, EBRD ევროპის განვითარების და რეკონსტრუქციის ბანკი, EIB ევროპის საინვესტიციო ბანკი, მსოფლიო ბანკი, აზიის განვითარების ბანკი. მათთან ურთიერთობის, მათთან მუშაობის პროცესში ჩვენ იძულებულები ვართ ვისწავლოთ დასავლური სტანდარტები. დავნერგოთ ეს სტანდარტები, განახორციელოთ ახალი პერსონალის აყვანა. გარდა გადამცემი ხაზების ფორმირებისა, ინვესტორებს აინტერესებს თუ რა სამართლებრივი ფინანსური პირობები იქნება ელექტრონიკით ვაჭრობისთვის საქართველოში დაშვებული. ანუ თვალსაზრისით ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს შესწავლა ყველაზე პოზიტიური მოწმე უცხოური გამოცდილების. საქართველო ემზადება იმისათვის, რომ ნელა და სტაბილურად მიიწევდეთ რეგიონში ენერგეტიკული ჰაბის ფორმირებისკენ, რომელიც შეძლებს ელექტრონიკის ტრანზიტს ყველა მიმართულებით, ექნება სტაბილური ელექტროგამომცემი ქსელები და ამავდროულად ექნება ძალიან მძლავრი გენერაცია, შიდა გენერაცია მწვანე ენერგიის, რომელიც შეიძლება აზავებდეს თბო გენერაციას, ატომურ ენერგიას სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან. გარდა ამისა, როგორც უკვე ვახსენე, ვაჭრობის ორგანიზებულად ჩატარება გულისხმობს დასავლური ტიპის ბირჟების ფორმირებას. ჩვენ ვფიქრობთ იმაზე, რომ საქართველოს შეიძლება უახლოეს წლების განმავლობაში შეიქმნას ასეთი ბირჟა. ამ მიმართებით ჩვენ ვმუშაობთ ჩვენი ალფა ცენტრის, ანუ აღრიცხვის ერთიანი სისტემის, ციფრული სისტემის ფორმირებას და განვითარებაზე, იმისათვის, რომ მან მოიცოს მთელი საქართველო, შევიძენთ ახალ პროგრამულ პროდუქტებს, გადამოზადებთ ჩვენ პერსონალს და თუ ამ ამოცანას წარმატებით განხორციელებთ, ორიოდე წლის შემდეგ შეიძლება საქართველოში ენერგიის გარკვეული ნაწილი იყიდებოდეს ელექტრონულად ორგანიზებულ ბირჟაზე, რომელიც შეიძლება იყოს საინტერესო მეზობელი ქვეყნებისთვისაც, რათა მათაც შეძლონ დასავლური ტიპის ბირჟაზე თავის ელექტრონიკით ვაჭრობა. მოცულობებზე ელაპარაკი, თუ შეგიძლიათ ამ ეტაპზე რომ თქვათ, თუნდაც სახელმწიფოს მონაწილეობა, თუნდაც საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების მხრიდან, ანუ ვთქვათ ჩადებული თანხები. სახელმწიფო როგორც წესი მონაწილეობს თანადაფინანსების თვალსაზრისით, რომ იყოს მხარდაჭერა კომპანიის სახელმწიფო ბიუჯეტის მიმართ ვალდებულების დაფარვისათვის. რაც შეეხება საერთაშორისო დონორებს, ძალიან ბევრი პროექტი ახლა იწყება, მაგრამ რაც თქვენ ბრძანეთ, დაახლოებით 300 მილიონ ევრომდე გახდათ ის კონსოლიდირებული კრედიტი, რაც გამოყენებული იქნა 500 კილოვოლტიანი და 400 კილოვოლტიანი ქსელის განვითარებას. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინვესტიცია ჩვენ ენერგეტიკულ სექტორში. გასაგებია, ერთ-ერთ პასუხში იყო თქვენგან გაჟღერებული, რომ მსოფლიო მოთხოვნები იზრდება და რასაკვირველია იზრდება და ჩვენ ამის პოტენციალი გაგვაჩნია, რომ ექსპორტზე ჩვენი ელექტროენერგია გავიტანოთ და გავყიდოთ. კი ბატონო, მაგრამ გადამცემი ხაზების, ასე ვთქვათ, მდგრადობის შენარჩუნებას, ამ სისტემის მდგრადობის შენარჩუნებას კიდევ თავის და უნებურად ჭირდება თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი განათლება, იგივე კვალიფიკაცია. მე ვიცი, რომ სასწავლო ცენტრი გაქვთ თქვენ და წელიწადში ათეულობით ადამიანს ასაქმებთ კიდეც, ასევე ვინც მეცნიერებით არის დაკავებული, ასე ვთქვათ, და დაინტერესებული, მათაც უწყობთ ხელს. რა ცენტრია ეს და დასაქმებასთან დაკავშირებით როგორი დამოკიდებულება თქვენი მხრიდან, ორგანიზაციის მხრიდან? კომპანიაში დაფუძნდა და გაიხსნა სასწავლო ცენტრი, მისი განვითარება და გაფართოება გვაგრძელდება. წლების განმავლობაში ჩვენ ახორციელებთ თანამშრომლობის პროგრამას ტექნიკურ უნივერსიტეტთან და ეს პროგრამა მოიცავს არამარტო სტუდენტებისთვის საშუალების მიცემას, რომ გარკვეული სასწავლო პრაქტიკები გაიარონ ჩვენ ქვესადგურებში და ნახონ, როგორ მუშაობს ენერგოსისტემა, ხდება მათი გამოცდილების და უნარების ტესტირება და შეირჩევა ის პირთვი, რომლის დასაქმებაც ჩვენ კომპანიაში იქნებოდა მიზანშეწონილი და რაციონალური. ამ პროგრამის ფარგლებში ყოველწლიურად რამოდენიმე ათეული ახალგაზრდა დასაქმდება ჩვენ სახელმწიფო ელექტროსისტემაში. კარგია, რომ იზრდება მომზადებლის დონე. იზრდება ინტერესი ამ სეგმენტის, ეკონომიკის ამ სეგმენტისადმი, ვინაიდან არსებობს დასაქმების პერსპექტივა. ჯამში კომპლექსი ამ ზონების გვაძლევს საშუალებას, რომ
კომპანიის კოლექტივი ახალგაზრდობდეს, თაობებად ცვლა მიმდინარეობდეს ნორმალურ რიტმში და ის ახალი ტექნოლოგიები, ახალი ტექნიკა, რომელიც შემოდის საერთაშორისო დონორების ან ჩვენი შეხვების ხაზით, იქნეს ათვისებული და მოთხოვნილი პერსონალის მხრიდან. კარგი, იგივე მსოფლიო მოთხოვნებიდან გამომდინარე, შემდეგ საკითხსაც შევეხოთ. მეზობელ ენერგოსისტემებთან ურთიერთობა როგორია? რამდენი ელექტროენერგია გადის რამოცულობის საქართველოდან და რამდენი შემოდის, ასე ვთქვათ, თუ არის სტატისტიკური მონაცემები თქვენთვის, თუ შეიძლება ციფრებზეც რომ ვილაპარაკოთ, თუ გაქვთ ხელთ? ჩვენი მოხმარება და მოთხოვნება ელექტროენერგიაზე იმდენად იზრდება, რომ თუ არა ახალი ჰიდროსადგურების მშენებლობა, თბოსადგურების მშენებლობა, net ექსპორტორისგან, ანუ ჯამურად ექსპორტის უფრო მეტად წარმოებლისგან, ჩვენ შეიძლება გადავიდეთ იმპორტორი ქვეყნის სტატუსისკენ. საბედნიეროდ შენდება უკვე მთელი რიგი ახალი სადგურებისა, ეს არის აჭარის რეგიონში, აჭარის ყავის ხეობაში, ეს არის მცხეთა-მთიანეთის რეგიონში, დარიალის და ლარსის ქვესადგური, ფარავანზე და ფარავანი ჰესი, ეს არის მთელი რიგი სხვა პროექტები საშუალო მცირე ჰიდროსადგურების, რომელიც მოგცემს საშუალებას უახლოესი 2-3 წლის განმავლობაში ჩვენი გენერაციის პოტენციალი გავზარდოთ დაახლოებით 400 მეგავატს. 400 მეგავატი საკმაოდ დიდი ციფრია. დღესდღეობით საქართველოს მთლიანად მოხმარება ექსპორტის ჩათვლით დაახლოებით 10 მილიარდ კილოვატ-საათს შეადგენს და ეს ტენდენცია გაგრძელდება, ვინაიდან ხედავთ ძალიან დიდ დაინტერესებას ინვესტორთა მხრიდან ახალი ჰიდროსადგურების პროექტების მიმართ. მათ შორის არის თითო სადგური 400 მეგავატიანი, 700 მეგავატიანი, 5 სადგურების და ასაკუთრებით საშუალო და მცირე ენერგეტიკასაც ექცევა ყურადღება. თუ აქამდე 2014 წლამდე ჩვენი ერთ-ერთი დამაკავშირებელი დერეფანი თურქეთის ეკოსისტემასთან და თურქეთის ბაზარი არის ყველაზე საინტერესო ენერგეტიკული ბაზარი ჩვენ რეგიონში. ჩვენ გვქონდა მხოლოდ ერთი ხაზი, 220 კილოვატიანი ხაზი ბათუმი ხოფა. ამ ხაზის მეშვეობით ელექტრონიკის გადაცემა იზღუდებოდა სპეციალური კუნძულოვანი რეჟიმით და მოიცავდა დაახლოებით 60-დან 100 მეგავატამდე ელექტრონიკის გატანას, ისიც მხოლოდ ზამთრის თვეებში. 2014 წელს ჩვენთან ახლა მიმდინარეობს ტენდერი ახალი ხაზის, ახალციხეა ბორჩხას 400 კილოვოლტიანი ხაზის დამტავრნარენების განაწილებაზე. ეს ამ ხაზის ტენდერი გულისხმობს იმას, რომ დაახლოებით 350-400 მეგავატი ძირითად თვეებში იქნება უზრუნველყოფილი გამტარუნარიანობა თურქეთის მიმართულებით. ანუ ეს მეტყველებს დაახლოებით 4-ჯერ, 5-ჯერ მოცულობების ზრდაზე. ხოლო დენგურ ჰესს საექსპორტოდ გამოყოფილი აქვს 200 მილიონი კილოვატ-საათი წელანდელ წელს და მთელი ეს ელექტროენერგია გამჭვირვალე ტენდერის საშუალებით იქნება დაკონტრაქტებული და იმედია გატანილი თურქეთის მიმართულებით 2 ზამთრისთვის განმავლობაში, ივნის-ივლისის პერიოდში. იმპორტს რაც შეეხება, აზერბაიჯანიდან იმპორტი ფაქტობრივად აღარ ჭირდება საქართველოს და ამ იმპორტს ვიყენებთ მხოლოდ ავარიული რეჟიმის დროს მოკლევადიან საფუძველზე. სომხეთის ენერგოსისტემიდან იმპორტზე აღარცა ლაპარაკი და ლაპარაკია ექსპორტზე. სომხეთის მიმართულებით ჩვენ გავაჩნია სუსტი კომუნიკაცია, 220 კილოვოლტიანი ძველი ხაზი ალავერდი, რომელიც ვერ უზრუნველყოფს სრულად ექსპორტორთა ინტერესის დაკმაყოფილებას. მაგრამ უკანასკნელი 2 წლის გამოსვლა მეტყველებს იმაზე, რომ ძირითადად სომხეთის ეკოსისტემაში მიმდინარეობს საქართველოდან ექსპორტი და არ ვიღებთ იქიდან ელექტროენერგიას. ჩვენ ხელი მოწერილი გვაქვს უკვე სომხეთის მიმართულებით ახალი ელექტროგადამცემი ხაზის მშენებლობას. ეს იქნება 500 კილოვოლტიანი ხაზი. სომხეთის მხრიდან იმდება ძალიან დიდი ინვესტიცია, დაახლოებით მსგავსი ინვესტიციის, რაც ჩვენ ჩავდეთ თურქეთთან დასკავშირებლად. იქაც აპირებენ მუდმივდენის ჩანართის გაშენებას ახალი გასაზრდის ახალი ხაზის და ამ პროექტის რეალიზაციის შემდეგ ჩვენ გვექნება კიდევ ერთი მიმართულება, სამხრეთ-ჩრდილოეთის მიმართულება, სატრანზიტოთაც და საექსპორტოთაც ორგანიზებული. ერთ-ერთი საიდანაც ჩვენი იმპორტის მოცულობები კლავს რჩება მაღალ მაჩვენებელზე, ეს არის რუსეთის ეკოსისტემა. ეს აიხსნება პირველ რიგში აფხაზეთის რეგიონის სპეციფიკით. მოგეხსენებათ, რომ აფხაზეთის რეგიონის ეკოსისტემაში და ქსელები არ არის ტოლფასოვნად განვითარებული, როგორც საქართველოს ეკოსისტემა და აფხაზეთის რეგიონის ზამთრის მოხმარების, მაგალითად, გაზაფხულის მოხმარების უზრუნველყოფა
ქსელის პრობლემების გამოც ვერ ხერხდება მხოლოდ ენგურის მიერ წარმოებული ელექტრონიკა და საჭირო ხდება საკმაოდ დიდი მოცულობის ელექტრონიკის შემოტანა რუსეთიდან. Ამ პრობლემაზეც ჩვენ მუშაობთ, რუსეთის მიმართულებაზეც ჩვენ ფიქრობთ დამატებით ხაზების ფორმირებაზე და მე ფიქრობ გენერაციის ზრდასთან ერთად იმპორტის მოცულობები იქნება ჩანაცვლებული. ტრანზიტის როლსაც ასრულებს ხომ საქართველო რუსეთსა და სომხეთს შორის იგივე და ასე შემდეგ, აი ამ მიმართულებებით რა სიტუაცია ეხლა დღესდღეობით? გეოგრაფიულად საქართველო არის განლაგებული იმდაგვარად, რომ წარმოადგენს სატრანზიტო დერეფანს აღმოსავლეთ და დასავლეთ და ჩრდილოეთ და სამხრეთ შორის. როგორც უკვე მოგახსენეთ, აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ მიმავალი დერეფანი ჩვენს მიერ უკვე გაშენებული და ორგანიზებული, ეს არის აზერბაიჯანზე მიმავალი 560-იანი ხაზები, 2-500 კილოვოლტიანი ქსელი გარდაბნიდან მომავალი ახალციხის მიმართულებით და ახალციხიდან თურქეთზე გაშენებული 400 კილოვოლტიანი ხაზი. გარდა ამისა, დეკემბრის თვეში ჩვენი კომპანიის გენერალური დირექტორი სულხან ზუმბურიძის მიერ თავის კოლეგასთან თურქეთიდან ხელი მოეწერა მემორანდუმს, ურთიერთგაგების მემორანდუმს, რომელთაც საფუძველი ეყრება კიდევ ერთი დამატებით ხაზის შენობას თურქეთის მიმართულებით. ეს არის 400 კილოვოლტიანი ხაზი ახალციხე ტორტუმი. გასაგებია, მოდი დისპეჩერიზაციაზე გადავედეთ, იმიტომ რომ ამ სისტემებს, ამ ხელმოწულობის სისტემებს უნდა მართვა და თანამედროვე სისტემებით. თქვენ ახსენეთ თანამედროვე ფარი, ესეც არის მსოფლიო მოთხოვნების შესაბამისად. რა ხდება ამ თვალსაზრისით? თქვენ თვითონაც დარწმუნებოდით, რომ საქართველოს ეროვნული სადისპეჩერო ცენტრი გახლავთ ერთ-ერთი სიამაყე ჩვენი კომპანიის და ალბათ ქვეყნისაც, მეზობელ ქვეყნებში, რეგიონში და შეგვიძლია თანამად ვთქვათ, რომ ეს არის მოწინავე ცენტრი. მუდმივად მიმდინარეობს მუშაობა მის გაფართოებაზე. ეს არის თანამედროვე ციფრული ფარი, ციფრული ტექნოლოგიები გამოყენებული იმისათვის, რომ დისპეჩერებს ჰქონდეთ მუდმივად დადებული მაჯაზე ხელი, თუ რა ხდება საქართველოს ეკოსისტემაში. უამრავი მონაცემი კონტროლდება ერთდროულად და სინქრონ რეჟიმში სადისპეჩერო ფარზედაც და ცენტრში. ეს არის ელექტრონიკის მახასიათებლები, ეს არის მთელი ეკოსისტემის ხედვა, გადამცემი ხაზების მდგომარეობა, გათიშვები, სარემონტო სამუშაოები. უზრუნველყოფილია ეს იმ სისტემით, რომელსაც ეწოდება SCADA. SCADA სისტემა გულისხმობს თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებულ ციფრულ ურთიერთკავშირს ჩვენ გადამცემ ქსელთან, ჩვენ ქვესადგურებთან, საიდანაც დროის უმოკლეს პერიოდში ფაქტურად ცოცხალ რეჟიმში მოდის უამრავი პარამეტრი, რომელიც ახასიათებს ეკოსისტემას და ტექნიკურ მდგომარეობას მთელი ქვეყნის მასშტაბით. სწორედ აქედან გამომდინარე, ბატონ ზურა, მინდა გითხოთ, რამდენად უვლით, ასე ვთქვათ, თქვენ პერსონალს საკმაოდ დიდ რისკთან არის დაკავშირებული, ხო, იგივე ავარიის დროს ასე შემდეგ. თქვენი, ასე ვთქვათ, თანამშრომლები, იგივე საწარმო ტრამვებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, მე ვიცი რა თქვენ გაქვთ დაზღვევა თქვენ თანამშრომლებზე, რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება, ასე ვთქვათ. აი ამ ხრივ რა ხდება ორგანიზაციაში თქვენი კომპანიის ხედვები? თუ დაახლოებით 10 წლის წინ კომპანიაში, და 10 წელი არ არის უზარმაზარი პერიოდი, თუ 10 წლის წინ კომპანიაში იყო ის მდგომარეობა, რომ ადამიანი ფიქრობდა მხოლოდ იმაზე, რომ დროულად მიიღო ის მინიმალური შრომის ანაზღაურება, რომელსაც ხელფასი ეწოდებოდა, და ხშირად ხელფასების გაცემა აგვიანებდა, წარმოქმნიდა დავალიანებები და ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი ჩვენი კომპანიის გადახდის უნარობის დაწყების. დღესდღეობით და უკანასკნელი წლების განმავლობაში კომპანიაში დანერგილია პროგრამა, რომელიც უზრუნველყოფს ყოველწლიურად ხელფასების გადახედვას, გადასინჯვას, გარკვეულ ინდიკაციას იმ სოციალურ გამოწვევებთან, რაც საზოგადოებაში და ქვეყანაში არსებობს. გამოვლინდას კვალიფიკაციის სამაღლების, ახალი უნარჩვევების ან ახალი პროფესიების აფისების თვალსაზრისით, თუ რამდენად მოიზრდებოდეს ხელფასი და სოციალური დაცვა. ხელფასო გამანებო თავი, ჩვენ გვაქვს დანერგილი დაზღვევის სისტემა, რომელიც ძალიან ბევრ ასპექტს ჩვენი პერსონალის, მისი ოჯახების, ოჯახის წევრების ფარავს და
ეხმარება მათ ჯანმრთელობის. განსაკუთრებული სოციალური პოლიტიკა გაქვთ, ასე ვთქვა. ჩვენ ასე ვიტყოდი, მრავალხრივი სოციალური პოლიტიკა გვაქვს, გვაჩქარებს დრო, გამოწვევები, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ხელფასზე დაძღვას დამოკიდებული. კომპანიაში უზრუნველყოფილია ყველა ქვესადგურში, ყველა ჩვენ შენობაში, ყველა სამუშაო ოთახში ნორმალური შრომითი პირობები, ჩატარებულია რემონტები, დანერგილია ახალი ტექნოლოგიები. შექმნილია ელემენტარული და მისაღები პირობები იმისაც, რომ ადამიანმა იშრომოს და გააჩნდეს საყოფაცხოვრებო გარემო, ჰიგიენური გარემო და ის გარემო, რომელიც არაფიქრებს აიმე სხვაზე. ჩვენი პერსონალი არის აღჭურვილი და ეს პრობლემა გრძელდება თანამედროვე მოწყობილობებით. გააჩნია გადამცემი ქსელის საექსპლუატაციო პერსონალს, თვოვიზორები, რომელიც მეშვეობითაც ისინი უზრუნველყოფენ ხაზების მიმდინარეობას. უსაფრთხოება არის დაცული მაქსიმალურად. უსაფრთხოების ტექნიკის მაღალი სტანდარტებია დანერგილი. ყოველწლიურად ტარდება მეცადინეობები ამ თვალსაზრისით. უკანასკნელი წლების განმავლობაში ჩვენთან დასახიჩების და მითუმეტეს სიკვდილიანობის ფაქტი არ ყოფილა მიუხედავად იმისა, რომ სამუშაოს მოცულობა იზრდება, პროექტები და მათი გეოგრაფია იზრდება და პერსონალი გაცილებით მეტ ამოცანას და უფრო რთულ ამოცანებს წყვეტს თავისი ძალები. კი ბატონო, ძალიან კარგი, თქვენ სახელმწიფო დავალიანებები ახსენეთ და აქ და გამომდინარე სოციალურ პოლიტიკაზეც ვილაპარაკეთ, თუმცა იურიდიულ მომსახურებაზე რა სიტყვით, იმიტომ რომ არსებობს დავალიანებები, ასე ვთქვათ, დებიტორული დავალიანებები, თქვენი საწარმო ამრეგებს დისტრიბუტორებს, ასევე მსხვილ საწარმოებს, რომელთა ფუნქციონირება ქვეყნისთვის არის ასევე თავარი. ძალიან სერიოზული დავალიანებები იყო თქვენს მიმართაც, ხომ დაგროვილი, როგორც ვიცით, ცოცხალი ფულიც ამოიღეთ. რა ხდება? ანუ თქვენს გაქვთ ვალი, ასე ვთქვათ, კრედიტო ერთ-ერთი ორგანიზაცია ხართ, რომელსაც საერთაშორისო დონორ ორგანიზაციებთან ხართ ვალდებულები, ასევე თქვენს მიმართაც არიან ვალდებულები. რა ხდება იურიდიულ მომსახურებასთან დაკავშირებით? რამდენი ვალი ამოიღეთ და თქვენ როდის უნდა დააფაროთ ეს კრედიტები? მოგესალმებით. ისევე ახლო წარსულიდან გამომდინარე 10 წლის წინა პერიოდთან შეფარდებით, როდესაც ჩვენ ქონდა უამრავი სასამართლო დავა, ძალიან ბევრი საფუძვლიანი ან უსაფუძვლო კრედიტორი ედავებოდა კომპანიას, ხდებოდა პერმანენტულად ანგარიშების დაყადაღება, ჩვენი ფინანსური რესურსების გაყინვა, თანხების ფაქტობრივად არასანქცირებული მოხსნა კომპანიის ბიუჯეტიდან. ეს ყველაფერი გამოირიცხა და ჩვენი მხრიდან ჩატარებული ზომები იურიდიულ მიმართულებით უზრუნველყოფს იმას, რომ ძირითადი ხელშეკრულება, რომელიც იდება კომპანიის მხრიდან, გნებავთ ჩვენ მომსახურებაზე, გნებავთ შესყიდვებზე, არის სტანდარტის შესატყვისი. უკანასკნელი რამოდენიმე წლის განმავლობაში ფაქტობრივად დავა ჩვენს მიერ მიწოდებულ მომსახურებაზე არ აღძრულა და რაიმე მასშტაბური სასამართლო პროცესი, რომელიც თუნდაც მცირედ ფინანსურ რისკს წარმოქმნის კომპანიას, აღარ არსებობს. ამას აკონტროლებს არ მარტო ჩვენი შიდა სტრუქტურები, არამედ ჩვენ ყოველწლიურად დავნერგებ პრაქტიკა საერთაშორისო გარე აუდიტის მოწინავე კომპანიების მხრიდან კომპანიის შეფასების თვალსაზრისით. 8 მილიონ დოლარზე მეტი სარაცხო დავალიანება იქნება დაფარული. წყარო ამის იყო არა მარტო მიმდინარე შემოსავლები, არამედ ის ძველი დებიტორული დავალიანების ამოღება, რომელიც მოხერხდა უკანასკნელი წლების განმავლობაში. 10 მილიონ დოლარზე მეტი არის ამოღებული თანხები სახელმწიფო ელექტრო სისტემის მხრიდან. და ხაზგაუსვამ, რეაბილიტაციის დაწყების დღიდან დღემდე კომპანიის დავალიანება აღარ უგროვდება, არ ექნება და ყველა მიმდინარე ვალდებულებს ჩვენ პასუხობთ თავის დროზე და ვადებში. და ჩვენ ბოლო შეკითხვა, თქვენი სტრატეგია არის 2023 წლამდე. რა უნდა მოხდეს ამ წლების განმავლობაში? ეს არის ჩვენი პერსონალის კონკურენტულ მდგომარეობაში ჩაყენება ნებისმიერ თანამედროვე კვალიფიციურ პერსონალთან. ჩვენ ახლაც უწევთ ძალიან ღირსეულ კონკურენციას კერძო კომპანიებს, ისეთ როგორც არის თელასი, ენერგოპრო ჯორჯია ან სხვა კომპანიები, რომელიც მოქმედებს ენერგეტიკულ არენაზე. ასევე ფინანსური სტაბილურობა, რაც ფაქტობრივად უკვე მიღწეულია და იმ დონეზე ვართ გასულები, რომ ჩვენ ელექტრონიკის მოხმარებასთან ერთად, ჩვენი სერვისების გამოჯობესებასთან ერთად ზრდით ჩვენ ყოველწლიურ შემოსავლებს. დაახლოებით 5%-მდე არის ზრდა წინა წლებთან შედარებით კომპანიის შემოსავლების. ეს გვაძლევს საშუალებას მეტი პროექტი განახორციელოთ, მეტი ამოცანა დავსვათ რეალიზაციის გეგმაშიდაც, იმიტომ რომ და ეს მოახერხოთ ისე, რომ ჩვენი ტარიფები გადაცემადი სპეციალიზაციის მომსახურებაზე არ იზრდება. უკანასკნელი 7 წლის განმავლობაში ტარიფები მცირედ შევცირდა კიდევაც. რაიმე დამატებითი, ანუ სატარიფო პოლიტიკის
რადიკალურ გადახედვის გარეშე იქნა მიღწეული ის შედეგები, რაც გაგვაჩნია დღესდღეობით. Ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზურა, ძალიან ეს დეტალური ინფორმაცია მოგვაწოდეთ. ალბათ ჩვენ შევხვდებით ჩვენს გადაცემაში კიდევ რამოდენიმე თემასთან დაკავშირებით. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ ინტერესისთვის. დამატებით 230 მეგავატი სიმძლავრე საქართველოს ენერგო ბაზარზე. გარდაბანში თანამედროვე სტანდარტების კომბინირებული ციკლის თბოელექტროსადგური შენდება. კონტრაქტის მიხედვით 1 კილოვატი ელექტროენერგიის ფასი 5 ცენტი იქნება. მოახდენს თუ არა გავლენას კონტრაქტით გათვალისწინებული ტარიფი ქვეყანაში არსებულ ელექტროენერგიის საერთო შეწონილ ფასზე. როგორი ინვესტიციაა ახალი თბოელექტროსადგური, ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი გარდაბნიდან და შეფასებები, რომლებიც ამ გარდა დიოზული მშენებლობის პრეზენტაციის დღეს გაკეთდა, რას სარგებელს მოუტანს ახალი თბოელექტროსადგური ქვეყანას. გარდაბნის თბოელექტროსადგურის მშენებლობას საფუძველი უკვე ჩაეყარა. საქართველოში დამატებითი ელექტროენერგიის გამომუშავებისა და ენერგოდამოუკიდებლობის განმტკიცების მიზნით საპარტნიორო ფონდი თავის შვილობილ კომპანია ნავთობისა და გაზის კორპორაციასთან ერთად გარდაბნის რაიონში უპრეცედენტო ენერგოპროექტს გარდაბნის 230 მეგავატ სიმძლავრის კომბინირებული ციკლის თბოელექტროსადგურის მშენებლობას იწყებს. მშენებლობა საფუძველი ქვეყნის ეკონომიკური გუნდის მთლიანმა შემადგენლობამ ჩაუყარა. საძირკველში ჩაიდო ეგრეთ წოდებული კაფსულა, რომელშიც მომავალი თაობებისთვის სპეციალური მიმართვაც ჩაიდო. ამ პროცესს აქ რამოდენიმე მნიშვნელობითი დატვირთვა. ერთი, ეს არის იმის დასტური, რომ უახლესი ტექნოლოგია მათ შორის თბოენერგეტიკის სფეროში შემოდის საქართველოში. ეს არის კომბინირებული ციკლი, რომელიც არის ორჯერ უფრო ეკონომიური, ვიდრე ჩვეულებრივი ღია ციკლის სადგურები, რაც ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში აშენდა და დღეს მოქმედებს საქართველოში. შესაბამისად, ეს არის General Electric-ის გაზის ტურბინები, ეს არის Skoda-ს ორთქლის ტურბინა, ეს არის Nutter Ericsson-ის კვადრუტილიზატორები და ასე შემდეგ, Hyundai-ის ელექტროქვესადგური და ასე შემდეგ. უახლესი ტექნოლოგია საუკეთესო მსოფლიო წარმოებები. მეორე ამის მნიშვნელობა და დატვირთვა არის ის, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე საიმედო რეზერვი ენერგორეზერვის სისტემაში. ხდება ზოგჯერ ესეთ სიტუაციები, როდესაც სისტემაში არ არის ფორს-მაჟორული ვითარება და ამ დროს საჭიროა, რომ რომელიმე ძლიერმა გენერაციის ობიექტმა დაიჭიროს სისტემა. აი დისპეჩერის პირველ ზანებასთან ერთად უმოკლეს ვადებში ეს ჩვენი ახალი სადგური ჩადგება წყობში და აღმოფხვრის ნებისმიერ ფორს-მაჟორულ სიტუაციას სისტემაში. მე მგონი ახლა უკვე ამყარებენ ასე ვთქვათ იმ საძირკოს. ხო. ნუ თქვენ ხედავთ რომ ჩვენ იმ ადგილზე ვდგებართ სადაც სპეციალური კაფსულა ჩაიდო საძირკოლში, კაფსულაში იყო მიმართვა მომავალთაობებს, ეს ძალიან ნიშანდობლივია, იმიტომ რომ ჩვენ თვით რო არაერთ მომავალთაობას მოიმსახურება ჩვენი სადგური. ბატონო, მე შევხედავთ მაკეტს ახალი ტექნოლოგიების შესაძლებელია. კი ბატონო, მოდი ესე იგი, თქვენ ხედავთ აქ ესეთ მოდელს, რაც როგორი სახის იქნება ჩვენი ახალი სადგური 2015 წლის ბოლოს. იგი შედგება სამი ტურბინისგან, ასედან ორი ტურბინა არის გაზის ტურბინა, მესამე არის ორთქლის ტურბინა და განსხვავება ჩვეულებრივი ციკლის სადგურებიდან არის ის, რომ ნამცვი აირები აი ორი გაზის ტურბინიდან არ დაიკარგება ატმოსფეროში, არამედ კიდევ ერთხელ შეუწყობს ხელს ელექტროენერგიის გენერაციას ორთქლის ტურბინაში. აი ეს არის არსებითი განსხვავება. გარდა ამისა, ეს არის სრულიად დამოუკიდებელი, ყველა ინფრასტრუქტურა ექნება დამოუკიდებელი ძველი, აი ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდიდან არსებული ინფრასტრუქტურიდან თვალსაჩინო რაც დღეს არსებობს გარდაბანში და მას აქვს გზრდის პოტენციალი. ეს ინვესტიცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მას ექნება მრავლობითი ეფექტი. ეს ინვესტიცია უწყობს ხელს არა მარტო ენერგეტიკის განვითარებას, არამედ ეკონომიკის განვითარებას და ასევე ეკონომიკურ და ენერგეტიკულ დამოუკიდებლობას. ანუ ეს არის ასევე პოლიტიკური დატვირთვის მქონე ინვესტიცია. შენებლობის დაწყების შესახებ ოფიციალურ დოკუმენტს ხელი ოფიციალურმა პირებმა დემონსტრაციულად მოაწერეს. სამშენებლო კომპანია ჩალიკ ენერჯის პრეზიდენტმა, საინვესტიციო პროექტის ხელმძღვანელებმა, საპარტნიორო ფონდისა და ნავთობისა და გაზის კორპორაციის პირველმა პირებმა. დოკუმენტზე საქართველოს პრემიერის ხელმოწერაც არის. Thank you.
Расмоутанс ქვეყანას პროექტი, რომლის საინვესტიციო ღირებულებაც 220 მილიონი ამერიკული დოლარია. ამის შესახებ განცხადებები მშენებლობის დაწყების პრეზენტაციის დღესვე გაკეთდა. გამოსვლებში ყველამერთმად აღნიშნა, რომ კომბინირებული ციკლის ტრანსპორტის მშენებლობა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად იწყება. მშენებლობის დაწყების საზეიმო ღონისძიებაში მონაწილეობა ქვეყნის მინისტრთა კაბინეტის გარდა პარლამენტარებმა, თურქეთიდან მოწვეულმა საპატიო სტუმრებმა, დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლებმაც მიიღეს. ეკონომიკურ სარგებელს უნდა ელოდოს საქართველოს მოსახლეობა გარდაბნის 220 მეგავატიანი სიმძლავრის კომბინირებული ციკლის ფუელექტროსადგურის მშენებლობის დასრულებისას. მთავრობა იმედოვნებს, რომ ეს იქნება ენერგეტიკულ სისტემაში ყველაზე საიმედო რეზერვი, რომელიც ჩვენს ენერგოუსაფრთხოებას კიდევ უფრო გაამყარებს. გენერაციის ახალი წყაროების შექმნის თვალსაზრისით ეს პროექტი მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯიც არის. ქვეყნის განვითარებისთვის ენერგეტიკა ძალიან მნიშვნელოვანია. პროექტი, რომელსაც ახლა ეყრება საფუძველი, საქართველოს განვითარებას მოემსახურება. მასში მონაწილეობის მიღება ჩემთვის საამაყოა და მინდა მადლობა გადავუხადო საქართველოს მთავრობას გამოცხადებული ნდობისთვის. საბაზისო ენერგია არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს პროექტი ფინანსდება კერძო ინვესტორის მიერ საპარტნიორო ფონდთან ერთად. ეს არის 220 კილოვატი მეგავატიანი გაზის ფუსურად შერეული ციკლის ფუელექტროსადგური უახლესი სტანდარტებით, ასე ვთქვათ, აღჭურვილი და 15 თვეში უნდა დასრულდეს მშენებლობა და 220 მილიონზე მეტი ჩაიდება ინვესტიცია და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტი იქნება ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობისას. ეკონომიკური სარგებელი იქნება ის ენერგია, რომელსაც მივიღებთ აქედან და ქვეყნის საწარმოო პოტენციალის განვითარებისათვის ეს არის აბსოლუტურად აუცილებელი. პროექტის საინვესტიციო ღირებულება 220 მილიონი ამერიკული დოლარია. დაფინანსება საპარტნიორო ფონდისა და საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის მიერ ერთობლივად ხორციელდება. საპარტნიორო ფონდის მისია სწორედ ქვეყნის ენერგოუსაფრთხოების უზრუნველყოფა, საინვესტიციო პროექტების ეფექტიანი მართვა და მთელს რეგიონში მიმდინარე ენერგეტიკულ პროექტებში მონაწილეობის მიღება. უზარმაზარი მშენებლობა იწყება, რომელიც 750 დღეში უნდა დასრულდეს. 220 მილიონიანი პროექტი, რომელიც მოგვცემს დამატებით 230 მეგავატს 2015 წლის ბოლოს. ეს იქნება ერთობლივი კორპორაცია და ფიქრობ დამაკავშირებელი ხიდი საქართველოსა და თურქეთის ენერგოსისტემებს შორის ახალი ბიზნესების განვითარებისთვის და კიდევ უფრო მჭიდრო ურთიერთობისთვის. კომბინირებული თბოელექტროსადგურის მშენებლობას უმსხვილესი თურქული კომპანია ჩალიტ ენერჯი ახორციელებს. როცა ვამბობთ კომბინირებულს და იმას, რომ პროექტი დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში პირველია თავისი კონცეფციით, ნიშნავს, რომ თბოელექტროსადგური ელექტროენერგიას ბევრად ნაკლები გაზის დანახარჯით გამოიმუშავებს და ეს მხოლოდ მაღალი ტექნოლოგიების გამოყენებით ხერხდება. პროექტის მშენებლობაზე ჩალიტ ენერჯი 500-ზე მეტ ადამიანს დაასაქმებს, საიდანაც მათი თქმით უმეტესობა საქართველოს მოქალაქეები იქნებიან. შედეგ
შედეგები, რომელიც ამ გრანდიოზულ პროექტს მოყვება და ეკონომიკურ სარგებელს მიიღებს ქვეყანა. ეს კითხვები ინვესტორმა პროფესიონალებს დაუსვა. რაც უფრო გაფართოვდება ენერგეტიკული სფერო, რაც უფრო გაფართოვდება ენერგეტიკა, რაც უფრო მეტ ენერგეტიკას ენერგიას გამოიმუშავებთ, ელექტროენერგიას გამოიმუშავებთ. ჩვენს ქვეყანაში ბუნებრივი ეს უფრო მეტად უფრო კარგი იქნება. ჩვენ და ვისწრაფოდეთ იმისათვის, რომ მარტო თვით კვარი ქონდეს ენერგია, არამედ საექსპორტო პოტენციალი გავზარდოთ. რაც მეტი გვექნება საექსპორტო პოტენციალი, ბუნებრივია, მით უფრო აი სწორედ ლარის კურსის დამყარებას საექსპორტო პოტენციალი დაუწყობს ხელს. ზოგიერთ ევროს საუბრობენ, რა გინდა თუ გავადას ბიუჯეტში შემო არა ჩემებადება, სწორედ ლარის კურსის დამყარებას, ეროვნული ვალუტის დამყარებას ხელს უწყობს საექსპორტო პროდუქციის ზრდა და ვალუტის შემოდინება ქვეყანაში. კომბინირებული თბო ელექტროსადგურის მშენებლობა 2015 წელს უნდა დასრულდეს. მიემიდგენ მშვიდობებით გადაცემა ინვესტორი მომავალ პარასკევს ზუსტად 22:20-ზე დაგიბრუნდებათ დროებით.